კომუნიკაციების კომისიამ კავკასიის ონლაინ და რკინიგზის ტელეკომი წილების კომისიის თანხმობის გარეშე გასხვისების გამო 30-30000 ლარი დააჯარიმა. კომისიამ კომპანიებს 17 ოქტომბერს გაფრთხილება მისცა და სამართალ დარღვევის აღმოსაფრთხოებად ვადა განუსაზღვრა. თუმცა კომპანიების მხრიდან ეს ვალდებულება არ შესრულებულა. გარდა დაჯარიმებისა, კომისიამ ავტორიზებულ პირებს წილების პირვანდელ მდგომარეობაში დაბრუნება კვლავ დაავალდებულა და ვადა 17 იანვარი განუსაზღვრა. იმ შემთხვევაში თუ კომპანიები აღნიშნულ ვალდებულებას არ შეასრულებენ, შესაძლოა დღის წესრიგში კომპანიების ავტორიზაციის შეჩერების საკითხი დადგეს.